ვინა შემოუშვა. გადი, დატოვე თოთა. გადი, თოთაში დატოვე თოთა. არაფერი არ არის სამახალ. არ ვიცი რა თემ ცხოვრება კუკმარისების გრძნობა და ვერ გავიგერად. ზარეულის კონკურსში გამიმარჯვედა. რა ვიცი, მე მგონი რომ ამ კონკურსშიც მე გამიმარჯვებ. არ ვიტესი მე. დედობა მარტო გაჩენას არ ნიშნავს. კონკურსში მონაწილეობის სრული უფლება მაქვს. Teda Sandro, 25000 ევრო და ბინა. ზასახება ვირაკლი. გვასახლები. კარგად გესმის, თუ რა მნიშვნელოვანია ეს კონკურსი ყველა ჩვენ დაგანისთვის. ერის ღირსება. არ ნამდვილად არ ამა გახდეს პრობლემა, მაგრამ იმ შემთხვევაშიცაც ჩემი სურვილი თქვათ. ერის წმენა, ერის იმედი. არ გავიხდი მეთქი, კაცო. დაიხადე! ჩვენ ვარ ცოლები. ხარ მივცეკინე ჟიურის. მიეც. ჩვენ ვარ ქალები. რომელი ჟურნალში დაიწერეს? არ ვიცი. მიეც. დახვეწები. ჩვენ ვარ დედები. ჩვენ ვარ დედები საქართველოსი. Baby keep smiling. You know the sun is shining. Baby keep smiling. You know the sun is shining. Baby keep smiling. You know the sun is shining.